საბურთალოს მაჟორიტარულ ოლქში ეს არის ბატონი ეზეკი ირწმება ის კანდიდატურა. ვფიქრობ, რომ ადამიანის გავლენილი გზა, მისი გამოცდილება ცხოვრებისეული, სამსახურეობრივი, ის როგორც ბიზნესში, ასევე სახელმწიფო სამსახურში, კანცელარიაში მუშაობდა, არის დამფუძნებელი ზარზმის მონასტრის გადარჩენის ფონდის, ამ ფონდში აქტიურად მუშაობს დღესაც. ამ უბნის მაცხოვრებელია და თავიდან ბოლომდე იცის ის პრობლემები, რასაც უბნის მაცხოვრებლები განიცდიან. ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემებს ძალიან კარგად ვიცი, იმიტომ რომ მეც ადგილობრივი მოსახლე ვარ და ვიცი ყველაფერი ის, რაც აწუხებს ამ რაიონს, ვიცი რაც აწუხებს თითოეულ ოჯახს, იგივე მაწუხებს მეც. სწორედ ამან გადამაწყვეტინა, კეჭი ვიყავ, რომ მე საკრებულოში და წარმოვადგენდი ამ საზოგადოებას. ეს არის პირველ რიგში სოციალური, სამედიცინო მომსახურეობის უზრუნველყოფა, ეკონომიკური, ეკოლოგიური, რომელიც ძალზე მწვავე დგას ამ რაიონში.